განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენს წინა საუბარში დავიწყეთ განხილვა ესეთი დიდი მოღვაწის ლიტერატურული მემკვიდრეობისა და ცხოვრებისა, როგორიც გახლდათ წმინდა ეგნატი ანტიოქიელი. ეგნატი ანტიოქიელთან დაკავშირებით განსახილველი მართლაც ძალიან ბევრია, ძალიან მნიშვნელოვანი ყველა, თუნდაც ის მხარე ეკლესიის ისტორიაში ეს უდიდესი მოღვაწე როგორ არის შეფასებული, განჭვრეტილი, მის შესახებ გამონათქვამები უაღრესად საგულისხმონი. ეს ერთი მხარე. შემდეგ საკუთრივ ეგნატის მარტვილური მოღვაწეობა და ამ მარტვილური მოღვაწეობის კონკრეტული გზა, კონკრეტული მარტვილური მარშრუტი, ასე შეგვიძლია ვთქვათ, რაც თითქმის დეტალურად არის დღეისათვის ცნობილი. აი ამ გზაზე თვალის გადევნება, როდესაც ის ანტიოქიიდან რომში გადახავთ, სადაც მარტვილურად უნდა აღესრულოს, რომელი ქალაქები განვლო, ვინ მიეგებნენ მას ამა თუ იმ ქალაქში, რა ეპისტოლეები გაუგზავნა მათ და ვის გაუგზავნა, ეს მეორე მხარე. შემდგომ საკუთრივ ეპისტოლეები, მათი უღრმესი და დაულევნელი თეოლოგიური და სახისმეტყველებითი სიმდიდრე, აღმოუწყავი, პირდაპირ შეიძლება ითქვას, ფაქტობრივად ყველა სიტყვა, ყველა გამონათქვამი, ყველა მუხლი ესაა დასაზეპირებელი ღრმად ამოსატვიფრი გულში და თავისთავადაც ამოიტვიფრება იმდენად შთამბეჭდავი გახლავთ. ამ კუთხით ეპისტოლეების განხილვა და განჭვრეტა ყველაზე საგულისხმო ალბათ ეგნატისთან დაკავშირებით და ბოლოს, რომლითაც ჩვენ დავიწყებთ ამ საკითხების განხილვას, ამ რიგში ბოლოს მოათავსეთ მისი ლიტერატურული მემკვიდრეობის ტექსტობრივი სახე. ჩვენ ამ მხარეს ყურადღებას ვაქცევთ ორი ფაქტორიდან გამომდინარე. პირველი, რამდენადაც შრომის ავტორი უადრეს ეპოქას ეკუთვნის, სამოციქულო მოღვაწე გახლავთ, მოციქულთა მოწაფეა ნამდვილად ისტორიული გაგებით. შესაბამისად ასეთი პირის, ასეთი პიროვნების ნებისმიერი დანატოვარი ჩვენს ყურადღებას არა მხოლოდ შინაარსობრივად იქცევს, არამედ იმ კუთხითაც, რაც წმინდა რელიქვიის ისტორიას გულისხმობს. საზოგადოდ ყოველი წმინდანის, ყოველი ღირსეულის დანატოვარი, ნებისმიერი სახის დანატოვარი და მით უმეტეს წერილობითი დანატოვარი, როგორც მატერიალური დოკუმენტი ამ მხრივაც უაღრესად ფასეულია. ისევე როგორც მაცხოვრის მოღვაწეობასთან, მის პიროვნებასთან დაკავშირებული ნებისმიერი ძვირფასი რამ წმინდა ნივთი იქნება ეს სახვევები, სუდარა, კვართი, სამშვალნი და სხვა უდიდესი თაყვანისცემისა და დაინტერესების, ასე შეიძლება ითქვას, საგანია მთელი საქრისტიანოსთვის, მაცხოვარს ბაძველნი და მაცხოვრის კვალდშედგომილნი და მაცხოვრის მადლით განხთობილ განწმენდილნი ამგვარივე ზერის ქვეშ ექცევიან. მათი ყოველი დანატოვარი ასევე მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც თავად მაცხოვნებელ ჭეშმარიტებას უკავშირდება. ამიტომ ეგნატი ანტიოქიელის მოღვაწეობა და მისი ღვთისმეტყველება მხოლოდ იმ კუთხით კი არ არის ჩვენთვის ფასეული, რაც შინაარსობრივად იგულისხმება მისგან დატოვებულ ეპისტოლეებში, არამედ ესეც ღვთისმეტყველების ნაწილია. თუ რა სახითაა აღნიშნული ეპისტოლეები დაცული, რა რედაქციები არსებობს და საზოგადოდ საეკლესიო ისტორიაში ეგნატი ანტიოქიელის ჭეშმარიტად ღვთისმსულიერი ეპისტოლარული მემკვიდრეობა როგორ განეფინა. ამგვარ შესავალს მაინც ვაკეთებთ, იმიტომ რომ ზოგადად ყოველთვის ასე ჩანს, თითქოს ეს ნაკლებ მნიშვნელოვანია, ნაკლებ საინტერესოა კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ფილოლოგიურ, ტექსტოლოგიურ საკითხებზე მსჯელობა, მაგრამ როდესაც ასეთ მოვლენასთან წმინდანსა აქვს შეხება, ყოველივე მისი სიწმინდით არის აღბეჭდილი და ჩვენთვისაც უაღრესად მნიშვნელოვანი ხდება. ეგნატი ანტიოქიელის ეპისტოლეები, როგორც წინა საუბრის ბოლოს აღვნიშნეთ, მთლიანობაში ქართულად თარგმნა მე-11 საუკუნის შუა წლებში წმინდა გიორგი მთაწმინდელმა. თუნდაც ამ თარგმანის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ამომწურავი წარმოდგენა შევიქმნათ ეგნატი ანტიოქიელის ეპისტოლარულ მემკვიდრეობაზე, რა სახითაც ის საეკლესიო ტრადიციაში ზოგადად ცნობილია. კერძოდ გიორგისეულ თარგმანში შედის 13 ეპისტოლე, ამათგან ერთი საკუთრივ ეგნატისადმია გაგზავნილი, ესე იგი მისგან დაწერილი არ გახლავთ, მის დამია უშუალოდ. ადრესატი
ეგნატია, ხოლო გამომგზავნი გახლავთ ჩვენთვის სხვა მხრივ სრულიად უცნობი პიროვნება მარიამ მწირი. მარიამ მწირის ეპისტოლე ეგნატი ანტიგვილის ეპისტოლეთა კრებულში და ამ კრებულის შემცველ ხელნაწერებში ჩვეულებრივ რიგით პირველია. ამას შემდგომ მოსდევს საკუთრივ ეგნატის პასუხი მარიამისადმი და შემდგომ უკვე ეგნატის ეპისტოლეები სხვადასხვა ქალაქების ქრისტიანული მრევლისადმი. იქნებიან ეს ეფესოს მრევლი, ანუ ეფესელები, იქნებიან ტრალისელები, მაგნესიელები თუ სხვა რომაელები და ასე შემდეგ. მარიამ მწირისადმი მიმართულ ეპისტოლეს თუ გამოვაკლებთ, რჩება 11 ეპისტოლე, ესე იგი ერთი საკუთრივ მარიამ მწირის ეგნატისადმი, მეორე ეგნატის პასუხი მარიამ მწირის ეპისტოლეზე, მთლიანობაში ეპისტოლეები 13-ია, როგორც აღნიშნეთ, ამერე ორ ეპისტოლეს თუ გამოვაკლებთ, რჩება 11. ამ 11-დან ერთადერთი გახლავთ ასევე კვლავ პიროვნული, კერძოდ წმინდა პოლიკარპე სმირნელისადმი გაგზავნილი, ესე იგი, როდესაც ეპისტოლეს ერთი კონკრეტული პიროვნება ყავს ადრესატად და დანარჩენი 10 ზოგადად ქალაქებისადმი არის გაგზავნილი. აი ამგვარია, ასე ვთქვათ, სტრუქტურული შედგენილობითი ნიშნით ეგნატი ანტიოქიელის ეპისტოლეთა ყველაზე უფრო სრული კრებული, რაც მეოთხე საუკუნიდან მთელ საქრისტიანოში ვრცელდება და რაც, როგორც უკვე ვთქვით, გიორგი მთაწმიდელმა თარგმნა ქართულად. მაგრამ აღნიშნეთ, რომ ეს ყველაფერი ხდება მეოთხე საუკუნიდან. ამ სახეს ეგნატი ანტიოქიელის ეპისტოლარული მემკვიდრეობა საკუთრივ მეოთხე საუკუნიდან იძენს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მეოთხე საუკუნემდეც იგივე სახე ჰქონდა ამ კრებულს. ჩვეულებრივ ითვლებოდა, რომ ეგნატი ანტიოქიელის ეპისტოლეები თავიდანვე ამ სახისა იყო, ესე იგი ეგნატისგანვე დაწერილნი ამავე სახისა იყო, მაგრამ როდესაც მოხდა აღმოჩენა სხვა ტიპის კრებულისა და ეს კრებული შეიცავდა მხოლოდ 7 ეპისტოლეს და თუმცა ეს 7 ეპისტოლე იმ სრულ კრებულში თავისთავად შედიოდა, ესე იგი 7 შედის ამ 13 ეპისტოლიან კრებულში და ამავე დროს ემატება 5. და ესე იგი ეს 7 ეპისტოლე, თუმცა საერთო ამ ორი კრებულისთვის, ერთი 13 ეპისტოლიანი კრებულისთვის და მეორე საკუთრივ 7 ეპისტოლიანი კრებულისთვის, ეს საერთოობა ეპისტოლეებისა არ ნიშნავს მათ აბსოლუტურ ტექსტობრივ თანხვედრას. ერთი და იგივე ეპისტოლე 7 ეპისტოლიან კრებულში და 13 ეპისტოლიან კრებულში მნიშვნელოვნად სხვაობს ცალკეულ ადგილებში ერთი მეორისგან ტექსტობრივად. კერძოდ, ის 7 ეპისტოლე, რაც ცალკე კრებულად შემოგვენახა და რაც მხოლოდ ერთადერთი ხელნაწერით აღმოჩნდა დღეისათვის, აი ეს კრებული ეპისტოლეები შეიცავს გაცილებით ლაკონური და მოკლე ტექსტით, მოკლე ფრაზეოლოგიით, ვიდრე 13 ეპისტოლიანი კრებულები. მაგალითად, 7 ეპისტოლის შემცველი კრებული იწყება ეპისტოლით ეფესელთა მიმართ. იგივე ეპისტოლე შედის 13 ეპისტოლიან კრებულში, მაგრამ მათ შორის ტექსტობრივი სხვაობა არის უეჭველად სახეზე. და ეს ტექსტობრივი სხვაობა რა ხასიათისაა? არა რაიმე გადაკეთება ტექსტისა, არა რაიმე პერიფრაზირება, არამედ იგივე ტექსტი, ოღონდ შიგადაშიგ გავრცობითი ხასიათის ჩანართებით. აი ამგვარი ვითარება გვაქვს. ამ ორ კრებულს შორის, ერთი კრებულის 7 ეპისტოლის შემცველი კრებულის ეპისტოლეები, ანუ ეს 7 ეპისტოლე ტექსტობრივად ლაკონურია, ხოლო იგივე ეპისტოლეები 13 ეპისტოლიან კრებულში ტექსტობრივად გავრცობილია და ეს გავრცობა ნიშნავს, რომ იგივე ტექსტია დატოვებული, რაც 7 ეპისტოლიან კრებულშია, მაგრამ მუხლებს შორის, წინადადებებს შორის, ზოგჯერ სიტყვებს შორისაც აზრის უკეთ გამოსათქმელად, აზრის უკეთ გამოსახატად ჩართულია გარკვეული მონაკვეთები. ამ ჩანართების საფუძველი რა გახლავთ? ეს ჩანართები არ ნიშნავს იმას, რომ ეგნატი ანტიოქიელის დაწერებს შინაარსობრივი რედაქტირება გაუკეთდათ. ეს არ გახლავთ შინაარსობრივი რედაქტირების ნიმუში, შინაარსობრივი პერიფრაზირების ნიმუში, არც მეტაფრასირების ნიმუში არ გახლავთ ეს. კარგად არის ცნობილი ლიტერატურულ საღვთისმეტყველო მოვლენა, რასაც მეტაფრასტიკა ეწოდება და რაც მე-10 საუკუნის მიწურულიდან იწყება. ჩვენ ამაზე, როდესაც ჟანრობრივი განხილვები ჰქონდა კონკრეტულად ჰაგიოგრაფიისა, მაშინ ვისაუბრეთ. ამჯერად მხოლოდ იმას გავიხსენებთ კვლავ, რომ მეტაფრასტიკის წარმომადგენლები მიზნად ისახავდნენ ლიტონი, ტერმინოლოგიურად დაუხვეწელი, შინაარსობრივად გაუმართავი კიმენური, ანუ თავდაპირველი ტექსტების, თავდაპირველი აღწერილობების სიტყვიერად გარდაკაცმას და ღვთისმეტყველურად გამართვას, აი ამას ისახავდნენ მიზნად. ეგნატი ანტიოქიელის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ტექსტობრივ გავრცობასთან საქმე,
არა ეგნატის ტექსტის შეცვლასთან, არა ეგნატის ტექსტის პერიფრაზირებასთან, არა თავდაპირველი შინაარსის მიჩქმალვასთან თუ რაიმე სახის გადაკეთებასთან, არამედ მხოლოდ და მხოლოდ გავრცობასთან. და ამგვარმა მოვლენამ ეგნატის ეპისტოლეების თავდაპირველი ლაკონური ტექსტის გავრცობამ არ უნდა გვაფიქრებინოს, რომ თითქოს ის გავრცობილი რედაქცია, რაც 13 ეპისტოლის სახითაა მოღწეული და რაც ქართულად გიორგი მთაწმინდელმა თარგმნა, დაცილება იყოს ორიგინალთან, ორიგინალისგან დაცილებული იყოს. ეს უკვე იქნება ჩვენგან გაგებული თუ გავითვალისწინებთ რა იყო საზოგადოდ მიზეზი ამგვარი გავრცობისა. ხომ შეიძლებოდა საერთოდ არ შეხებოდნენ ეგნატის ეპისტოლეებს ტექსტობრივად არანაირი გაგებით. ეს შეიძლებოდა იმ შემთხვევაში, ესე იგი ტექსტობრივად აბსოლუტურად შეუხებლად დაცვა ეგნატისეული ეპისტოლეებისა მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნებოდა გამართლებული, ეს ეპისტოლეები თუ საყოველთაო გავრცელების საგნად არ იქცეოდა. როდესაც ეგნატის ეპისტოლეები როგორც უმნიშვნელოვანესი მოვლენა საღვთისმეტყველო და შეგონებითი დამოწვრითი სახის სწავლების შემცველი ტექსტი მთელ საქრისტიანოს უნდა მოხფენოდა, მასობრივად უნდა გავრცელებულიყო და ყველა ქრისტიანისთვის, ყველა ჭეშმარიტი მორწმუნისთვის ხელმისაწვდომი უნდა გამხდარიყო, ასეთ დროს შეიქმნა აუცილებლობა იმისა, რომ გარკვეული გავრცობითი ხასიათის ჩანართები შეტანილიყო ტექსტში. ესე იგი ეს მართლმადიდებელ მამათა ამოღვაწარი ეს გავცო, ჩვენ კონკრეტულად არ ვიცით ვინ აწარმოა, მაგრამ მართლმადიდებელ მოძღვართა ერთადერთი მიზანდასახულობით. რამდენადაც ეგნატის სტილი გახლავთ უაღრესად ლაკონური, უაღრესად მკაფიო, რამდენიმე სიტყვიანი და რამდენიმე სიტყვაში დიდი სათქმელის დამტევი, მაგრამ ამის განჭვრეტა და ამის აღქმა ყველასთვის შესაძლებელი არ იყო და ბევრი მორწმუნეთაგან ბევრი, რომელსაც სპეციალური წვდომა, სულიერი წვდომა და სპეციალური გრამატიკულ ფილოლოგიური განსწავლობა არ ჰქონდათ, შეიძლებოდა შინაარსს ვერ ჩაწვდომილიყვნენ, ან და შინაარსის მნიშვნელოვანი ნაწილი მათთვის მიუწვდომელი დარჩენილიყო. ამიტომ ეგნატისგან თქმული და უმრავლეს შემთხვევაში ნაგულისხმევი აზრი რაღაც წესით უნდა გავრცობილიყო, უფრო გამოკვეთილიყო, რომ ყველასთვის საწვდომი გამხდარიყო. რა თქმა უნდა, ეგნატი, როდესაც აღნიშნულ ეპისტოლეებს წერდა, არ ისახავდა მიზნად, რომ ყველასთვის აბსოლუტურად გასაგები ტექსტი მოეცა. ის განსაკუთრებულ მდგომარეობაში იმყოფებოდა, ამაზე ჩვენ შემდეგ გვექნება საგანგებო საუბარი, უშუალოდ მარტვილობის წინა დღეებში, ასე შეიძლება ითქვას, წინა საათებში, წინა წუთებში წერდა ამ ეპისტოლეს და უსაშინლესი მარტვილობის წინ, ისიც რა თქმა უნდა ადამიანი იყო, განცდა ჰქონდა წინასწარი ამ უაღრესად მძიმე ხვედრისა და ამიტომ მისგან დაწერილი ეპისტოლეები მისივე ამ განსაკუთრებული სულიერი განწყობილების უმკვეთრესი ამსახველია. იმდენად შთამბეჭდავათაა ეგნატის განწყობა გადასული მის ეპისტოლეებში და მის სიტყვებში, რომ ამაზე მეტი შენივთება ამ სიტყვის წარმომთქმელთან ალბათ შეუძლებელია. თითქოს აი ეს ეპისტოლეები ეგნატის სულიერი მდგომარეობის პირია, ასლია და იმ უაღმატებულესი და უმძლავრესი სულიერი და ხორციელი, ამ შემთხვევაში იმიტომ ხორციელებას ელის ეს მარტვილობა, ხორციელი გრძნობებით ახსილნი, რა თქმა უნდა, აი ეს გახლავთ, ამის გადმოცემის მიზანდასახულობა გახლავთ, ამ შემთხვევაში ავტორის წმინდა ეგნატის მოღვაწეობის დანიშნულება და ის როგორც ახერხებს, ანუ როგორც ასწრებს, როგორც მისთვის შესაძლებლობა იმგვარად გადმოსცემს ყოველივე ამას. კვლავ აღნიშნავთ, ის დინჯად მკითხველთა დონისა და აზროვნების გათვალისწინებით არ ქმნის ამ ეპისტოლეებს. ეს ეპისტოლეები შექმნილია, შეიძლება ითქვას, ერთბაშად მყისიერად, ერთი სულიერი განცდის გადმოღვრით, გამოვლინებით, ისე როგორც შეგვიძლია ანალოგი გავაკეთოთ პავლე მოციქულის ეპისტოლეები და ამ ყოველივე წვდომა და აღქმა, რა თქმა უნდა, მასობრივი მკითხველისთვის რთული იქნებოდა. ლაკონური შემოკლებული ფრაზეოლოგია ზოგ შემთხვევაში აუცილებელ კომენტარს საჭიროებს. ავიღოთ თუნდაც წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი მოგვიანო პერიოდის მეოთხე საუკუნის უდიდესი მამა, რომლის ჰომილიებს აურაცხელი კომენტარები დაერთო აშიაზე და ამ კომენტართა შექმნის მიზეზიც იგივე გახდათ. წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველს ახასიათებდა უაღრესად ლაკონური, ირიბი, მინიშნებითი მეტყველება, ანუ როგორც მისი დიდი ქართველი მთარგმნელი, ესე ქართულად მისი მთარგმნელი წმინდა ეფრემ მცირე ამბობს, მას ახასიათებდა სიტყვა მოკლეობაი
და ღვთისმეტყველებითთა სიტყვათა მიფარულებაი. და ეს ყოველივე რომ საჩინო გამختარიყო მკითხველისთვის, აშიაზე აურაცხელი კომენტარი დაერთო მას. განსხვავება ამ შემთხვევაში ისაა, რომ ეგნატის ტექსტში ეს გავრცობანი შიგვია შეტანილი, არაა გამორიცხული ეს ყოველივე თავის დროზე აშიებზე ყოფილიყო და შემდეგ გადამწერთაგან შესულიყო ტექსტში და ამის მოვლენები და ამის მაგალითები მრავალი გვაქვს, ჩვენ ამის შესახებ წერილობითაც აღვინიშნავთ და მრავალი ფაქტი მოგვიტანია თავის დროზე რომ აშიებზე იყო გარკვეული განმარტებები და შემდეგ გადამწერთაგან თვითონ ტექსტში ჩაერთო, მაგრამ რამდენადაც ეკლესიამ ამგვარი მოვლენა მოიწონა და ტექსტშივე მიუჩინა ამგვარ გავრცობებს ადგილი, უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს იმას თავის დროზე ის აშიაზე იყო თუ შემდეგ გადამწერილი. მთავარია რომ ეს მოვლენა ეკლესიისგან უკვე ნებადართულია, სანქცირებულია და აპრობირებულია. არის თუ არა ეს გამართლებული, ახლა ეს საკითხიც დაისმის. რა თქმა უნდა ეს გამართლებულია და ეს სავსებით შესაძლებელია. აქ რომ ჩვენ მეტაფრასირებასთან გქონოდა საქმე, იმ გაგებით, რა გაგებითაც მეტაფრასტიკა როგორც ჟანრი საეკლესიო ტრადიციაში არსებობს, მაშინ ეგნატი ანტიოქიელი წმინდანი არ უნდა ყოფილიყო. იმიტომ რომ ცნობილი საეკლესიო დებულებით და ეს ეფრემ მცირემ შესანიშნავად გადმოგცა ჩვენ, მეტაფრასირება წმინდანს და მით უმეტეს საღვთო წერილს ვერ შეეხება. ვერც საღვთო წერილის და ვერც რომელიმე მართლმადიდებლური შრომის, წმინდანისგან დაწერილი შრომის გარდაკაზმვას, ანუ მეტაფრასირებას ვერავინ შეჰბედავს. ამიტომ ვამბობთ, რომ ეგნატი ანტიოქიელის ეპისტოლეების გავრცობილი რედაქცია არ შეიძლება მეტაფრასტიკად ჩაითვალოს. კვლავ აღნიშნავთ, მეტაფრასტიკა შეეხო მხოლოდ შინაარსობრივადაც და წერის სტილითაც ხარვეზიან თავდაპირველ აღწერილობებს, რომელთა გარდაკაზმვა, რომელთა სიტყვიერი, ტერმინოლოგიური და შინაარსობრივი და განსაკუთრებით დოგმატურ საღვთისმეტყველო გამართვა სრულიად აუცილებელი იყო. ამ შემთხვევაში ეგნატისთან მხოლოდ ერთი რამაა აუცილებელი, მასში ნაგულისხმევი აზრის უფრო ყველასთვის საწვდომად წარმოჩენა, უფრო გაცხადება. და იმას ვამბობდით, არის თუ არა ეს ნებადართული. წმინდანისადმი, ესე იგი წმინდანის შრომის ამგვარად გავრცობა არის თუ არა ნებადართული. რა თქმა უნდა, ნებადართულია, კვლავ აღნიშნავთ და ამის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ნიმუში და არგუმენტი გახლავთ ის, რომ ყველაზე დიდი დოგმატური ტექსტი ნიკია კონსტანტინოპოლის მრწამსი, რაც მოგეხსენებათ ლიტურგიაშია ჩართული, ანუ ლიტურგიკული სანქცია აქვს მას და მისი შეცვლა მოგეხსენებათ ყოვლად შეუძლებელია და ერთ-ერთი დიდი არგუმენტი კათოლიკობასთან დაპირისპირებისა, მართლმადიდებლობის დაპირისპირებისა სწორედ ეს გახდათ, რომ კათოლიკებმა მრწამსში ერთადერთი ფრაზა ჩაურთეს დაძისაგან და ამის გამო ისინი მრწამსის დამრღვევებად შეირაცხენ. ასე რომ, აი ასეთი აღმატებული დოკუმენტის წინ, რომელიც ყოველგვარ ტექსტობრივ ჩარევას გამორიცხავს, ამავე დროს მრავალ გავრცობითი ხასიათის განმარტებებს სხვადასხვა მომათაგან დაწერილ გულისხმობს, ყველა აღსარებითი შრომა, რაც კი ეკლესიის მამებს დაუტოვებიათ მეოთხე საუკუნის შემდეგ, ნიკია კონსტანტინოპოლის კრებათა მრწამსის გავრცობითი გადმოცემა, ანუ კომენტირებული გადმოცემა. ამას ჩვენ უნდა უწოდოთ კომენტირებული, ანუ განმარტებითი გადმოცემა. იმიტომ რომ მრწამსის მუხლებიც უაღრესად ტევადია, უაღრესად ლაკონურია და ბევრისთვის საწვდომი არ გახლავთ. შესაბამისად, მრწამსის დოგმატურ ტექსტს რომ ყველა მკითხველი ჩაწვდეს შედარებით უფრო ღრმად, ზოგ შემთხვევაში ეკლესიის მამები გავრცობითად, ანუ განმარტებითად გადმოგცემენ ამ მრწამს. თვითონ მრწამსის როგორც ლიტურგიაში წარმოსათქმელი ტექსტის შეცვლას კი არ იკადრებენ, არამედ დამოუკიდებლად იმ ტექსტისა, ის ტექსტი თავისთავად არსებობს როგორც ლიტურგიკული და აღსარებითი ფორმულა, ყოვლად შეუცვლელი ტექსტობრივად, მაგრამ ამ მრწამსის კომენტირებული, ანუ განმარტებითი ხასიათის ტექსტებიც არსებობს, რომლებიც მრწამსის ტექსტთან თანაარსებობენ, მას კი არ ცვლიან და მას კი არ აუქმებენ, მით უმეტეს არამედ მასთან ერთად არსებობენ, როგორც მისი, ესე იგი ამ მრწამსის ტექსტის კომენტირებული, განმარტებითი, ანუ გავრცობითი გადმოცემა. ასეთი გახლავთ მაგალითად წმინდა მაქსიმე აღსარებლის აღსარებითი სიმბოლო, წმინდა მიქელ სვინგელოზის სიმბოლო, მე-9 საუკუნეში დაწერილი მაქსიმესი მე-7-ში, წმინდა გრიგოლ პალამას მე-14 საუკუნეში, რომელიც ჩვენ სხვათა შორის თარგმნეთ და გამოაქვეყნეთ კიდეც საკმაოდ ვრცელი და სხვა სიმბოლოები, ანალოგიური ხასიათის ტექსტები, ანალოგიური ხასიათის აღსარებითი შრომები, რომლებიც და სხვაგვარად არ შეიძლება
ეფუძნებიან ნიკია კონსტანტინოპოლის მრწამს, თუ ამის შემდეგ არიან ცხადია ისინი დაწერილნი, იმიტომ რომ ამგვარი კომენტირებული სახის მრწამსის თანამდევი და მრწამსის გვერდით არსებული ტექსტები ადრეც ცნობილია. მაგალითად, მეორე საუკუნის მიწურულს წმინდა ირინეოს ლეონოს ორგზისა აქვს აღსარებითი ფორმულის მრწამსის კომენტირებული, ანუ განმარტებითი გადმოცემა თავის ცნობილ შრომაში ხილება და დამხობა ცრუცოდნისა. ასევე მესამე საუკუნეში წმინდა გრიგოლ ნეუკესარიელს ერთ-ერთი უადრესი სახეობა მრწამსისა უკვე მოცემული აქვს. წმინდა ათანასე ალექსანდრიელს მეოთხე საუკუნის პირველ ნახევარში, რომელიც ამ შემთხვევაში ნიკეის კრების მრწამსს ეფუძნება და სხვა. მაგრამ მეოთხე საუკუნის შემდეგ უკვე ყველა ამგვარი ხასიათის აღსარებითი შრომა ეკლესიის მამისა აუცილებლად ეფუძნება საკუთრივ ნიკია კონსტანტინოპოლის კრების მრწამსს. და მის გავრცობით, ანუ განმარტებით გადმოცემა აბსოლუტურად არაფერს არ ცვლის. ეგ მთლიანად იგივე ტექსტია, იგივე სულიერება, იგივე შინაარსია, ოღონდ უფრო გამოკვეთილად, უფრო გაცხადებითად, უფრო განმარტებითად, უფრო სქოლიასტურად გადმოცემული. აი ამგვარი სახის არის, ასე უნდა შევაფასოთ ჩვენ, ეგნატის ლაკონურ ეპისტოლეთა ის გავრცობითი რედაქცია, რაც მეოთხე საუკუნეში ჩამოყალიბდა, რომ ეგნატის ლაკონურად გამოთქმული სწავლებანი, შეგონებანი, უაღრესად ღრმა საღვთისმეტყველო წვდომანი, მეტნაკლებად ყველასთვის საწვდომი გამხდარიყო. ეს გახლდათ მიზეზი იმისა, რომ ეგნატისგან თავის დროზე ლაკონურად გაგზავნილი ეპისტოლეები, რასაც დღეისათვის ჩვენ ეგნატის ეპისტოლეთა მოკლე რედაქცია შეგვიძლია უწოდოთ და ამ სახით მოღწეულია მხოლოდ 7 ეპისტოლე ცალკეკრებულად. აი ეს ლაკონური რედაქცია მეოთხე საუკუნეში შიგადაში სხვადასხვა საღვთისმეტყველო ჩანართებით განივრცო, ანუ სახეზე გვაქვს გავრცობილი რედაქცია, რომელიც სხვა არაფერია, თუ არა იმავე ეგნატისეულ ეპისტოლეთა კომენტირებული განმარტებითი რედაქცია და ამიტომაა ეს განსაკუთრებით ფასეული. ამიტომ მოხდა, რომ სწორედ ეს რედაქცია გავრცელდა მთელ საქრისტიანოში, ესე იგი, ის რედაქცია, რომელიც ეგნატის ეპისტოლეებს მთლიანობაში შეიცავს ტექსტობრივად და ამავე დროს განმარტებებიც იქვეა მოწოდებული. როგორც უნივერსალური მოვლენა ტექსტისა და კომენტარის ერთმთლიანობისა და განუყოფლობისა, აი ამ სახით ყველა ეპისტოლე ერთ კორპუსად წარმოდგენილი, აი როგორც ამის ნიმუში და განსაკუთრებული ჟანრობრივი სახეობა, ეს გავრცობითი რედაქცია იმდენად პოპულარული ხდება, რომ ეგნატის ლაკონური ტექსტები, განმარტებათა გარეშე არსებული ტექსტები ხელნაწერებში თითქმის დავიწყებას ეძლევა. იმიტომ რომ უდიდეს მოღვაწეებსაც კი ამგვარი განმარტებითი ტექსტები უფრო მეტად უღრმავებდათ ხედვას ეგნატი ანტიოქიელის ღვთივსულიერის სწავლებებისას და ისინიც და მათ შორის ჩვენ სწორედ წმინდა გიორგი მთაწმიდელის შეგვიძლია ვახსენოთ, ისინიც სწორედ ამ გავრცობითი რედაქციისკენ მიმართავდნენ თავიანთ ინტერესს, თავიანთ მზერას, როდესაც ეგნატი ანტიოქიელის სულიერი მოძღვრების შესწავლა მათ მიზანდასახულებას შეადგენდა. არის კიდევ ორი სიტყვით ვიტყვით მესამე რედაქცია ეგნატის ეპისტოლეებისა, ოღონდ ეს მხოლოდ სირიულ თარგმანშია მოღწეული და საკუთრივ თარგმანის კუთვნილება, მას ეგნატის მოძღვრებასთან უშუალოდ არავითარი კავშირი არ აქვს. რაღაც შუალედური რედაქცია ეს თავდაპირველ ეგნატისეულ აღწერილობასა და იმ გავრცობით რედაქციაში შორის, რაც ორივე ბერძნულად არსებობს და ამიტომ ამ მესამე რედაქციას მხოლოდ სირიულენოვანი მრევლისთვის თუ სირიულენოვანი ქრისტიანობისთვის აქვს მნიშვნელობა, საკუთრივ ეგნატის მოღვაწეობისთვის და ეგნატის შრომების საღვთისმეტყველო გააზრებისთვის ამ თარგმანს არავითარი ამ შემთხვევაში ღირებულება არ აქვს, ის მართლაც მხოლოდ ფილოლოგიური, ტექსტოლოგიური ყურადღების საგანი შეიძლება იყოს, სხვა არაფერი, მაგრამ როგორც ფაქტს მოვიხსენებთ ამჯერად. ის კი გსურს, რომ მსმენელისთვის ცნობილი იყოს, რაც უკვე აღნიშნეთ, რომ ეგნატის ეპისტოლეები ორ რედაქციად არსებობდა, ერთი თავდაპირველი უკომენტარო განმარტებათა გარეშე, ანუ მოკლე ლაკონური რედაქცია, ხოლო მეორე განმარტებებით ურთ იქვე ჩართულნი, რომლებიც ეგნატის ტექსტს ხელუხლებლად იცავს, მაგრამ განგვიმარტავს კიდეც და ამ მხრივ განსაკუთრებით ფასეულია. ეგრეთ წოდებული გავრცობითი რედაქცია, ქართულად თარგმნილი წმინდა გიორგი მთაწმიდელის მიერ და როგორც ვთქვით, გამოქვეყნებული საეკლესიო კალენდარში 1988 წელს. აი ესაა ის ტექსტობრივი საკითხები, რაც ფიქრობთ საყურადღებოა, როდესაც ეგნატი ანტიოქიელის ამ უმნიშვნელოვანესი და უადრესი ეპოქის, 60 ეპოქის მოღვაწეს ვეხებით და შესაბამისად იმ გავრცობითი რედაქციის წამკითხველებსაც თუ გაეცნობიან კალენდარში დაბეჭდილ ტექსტს, რა თქმა უნდა, სრული ნდობა უნდა ჰქონდეთ იმისა, რომ ისინი უშუალოდ ეგნატისეულ სწავლებას შეემეცნებიან და არა რაღაც ქვიან პერიფრაზირებულ სხვათაგან გადაკეთებულ ტექსტს. კვლავ აღნიშნავთ, ნამდვილად ეგნატისეული ტექსტი, ოღონდ
ეკლესიური სწავლებით, მართლმადიდებლური სწავლებით და ამ სწავლების ფონზე კომენტირებული ტექსტი და კომენტარი ერთ მთლიანობაში. გვალნობთ ყურადღებისათვის.